Shotokan karate do, sportis am saheobis stavlis msurveleps, goris municipalitatis meria, ahal shesadzleploba sadzlevs. Proiectis parklepshi ahal gazrdebs shesadzleploba aukt srulia dupasot, gavidnen shejibrebebze saertashorisho turnirebsa da sva ghonizdiebebze. Gagvetilebs evropisa da sakartvelos chempioni Shavi Kambrisa da sami danis mplobeli Levan Sadagashvili chaatarebs. Misi ganmardebit motkhovna aghnishnul sportze maghalia. Stavlis shesadzleploba shotokan karate doze 4 წელი და ზემოთ მსურველებს აქვთ. ორე, მავაშიგები ჯოდან, მავაშიგები ჯოდან, მიდის ხელი, ჯოდან და იყურე ფეხი. ოპა, ერთი და ორი. Არის უფასო წრე სპორტ სკოლაში, რასაც აფინანსებს ყველაფერს მერია, ყველაფერი უფასო გვაქვს. Შეჯიბრზე წასვლა საერთაშორისო ტურნირებზე სიარული, ყველაფერს გვიფინანსებს მუნიციპალიტეტი, მერია. Ახალგაზრდებს აძლევს მოტივაციას, რომ ივარჯიშოს. Ყავს 60 ბავშვი მიღებული და ნელ-ნელა კიდევ მოდიან. Ასაკი 4 წლიდან არის მიღება, 4 წლის ბავშვებიც ყავს. Გვამვითარებთ ყველაფერს, ყოველ თვე შეჯიბრი ტარდება. Ყავს საერთაშორისო ტურნირის გამარჯვებულები, აქაც არიან ის ბავშვები კატებში, კომიტეში და